Şengi vars, didi da gradzeli gemi. Da mahze amdgari mağali anzi. Şen, şegivi datmaşi, şağara da gatave. Sitsoçhle şeni. Şen zedan buben arut gebao. Ocakşi guli. Tualeb zgapa udirotsa gidebdi. Gashlil chantashi. Luch tuala yeps. Şen zedam bu ben. Patarakus. Helis. Titan. Kendi çalı sefer. Şu da sizlerle kamera açam bir çavsudan. Çarptı kamera. Ay prost ay şua bazriz dos ak çartul. Çartulie, prosta poz unda do daiçeri. Mi qofebit axaltia chi? Da danxuda zantesli ambavi ro chuens kolegas, chuens mazdamebobas. Sudi ragaz daemarta seina gadmovarda da ekha velodebit pasuxs. Ro gadarcha tu ar gadarcha misi lavitsi. Ara da khvalze spektaklia. Gadagvircha beshi tara ak lavitsi motekhine. Ara, magati Kaçı skeuli gehmaye. Eseti naomar. Ro ise mogde ro. Alberie iko. Aritan. Etqoba. Aritan. Gehmaz, jersi tavi gak danqoli. Khelovneba msperbs moit. Aktidebodi. Ik bicho gamoqlebi. Arabi naristan gai. Eso, aroche, ra dagema gadmovardio. Ra gadmovardio. Mistan. Çok da şenskin gatsiye. Ama interese, psici, goça. Dana ki dek çiğde, ba. Me dam bride spiru elak çi. Dana bisa. Me ori ak çi me ara var. Şe sabah misa, şem izliye da otk be ak eden. Ara uşam. Ara uşam. Ara uşam. Vasrept. Es biblioteka. Nahal teatris biblioteka, anu ak sheudzlia maqurebel shemovides spektaklis mere an spektaklamde da gaetsnos bibliotekas. Chemo pata. Ara! Ongitar. Robak shertlebi sagiknebi. Satsqavchi. Argashinebs shen. Artsmonadil. Ata başlanan. Sagrimi yoruyor. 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 Ensari batoni Amiran Amiranashvili's kutxe rapativshio batoni Amiranis gordit ki ayes jejerobit mourtval sheurtveli shmazagoba bazagoba ma rats tavaria gagadavt boksis kheltats mare kho moitani da gamosatsveli ano mogalatea ia da girsia rom chamoaghrchon qvela tu daipitsa maints unda chamoaghrchon dia Diyah.
აი სპექტაკლის დღეც დადგამ. მეგობრებო, გავემზადეთ, გავიზმანეთ და ერთ საათში უნდა დავიწყოთ სპექტაკლი. აი ამ ორ ტრაკს ხო ხედავთ? რა ხედავთ რა ტრაკებზე დგანან? მარცხენა გოგრიჭას ტრაკია, მარჯვენა ჯანიკოსი. ფასები თქვენ და დედაზარა ბაზარა გაზარა ზაზა. როგორ ხარ? მეგრონები. იმაზე დავკიდე. ეს მინდა რომ აქ იყოს, ოღონდ ბოლომდე. არ ხელი არ გთხოვ, აი ესე იყოს. ის მოსასმენი დავკიდე იმაზე, მე თვითონ. კარგად დავცადეთ და ეს იყოს აქ. რა იყოს, კაცო ხო? არა, იყოს. შავად შევხედოთ, შავად. იო რა უთხარი რა. რა, ესო დავტოვო. არა, ABC აქ მინდა. კომპი. მობილურიც იყოს აქ, მე სიგარეტიც აქვე რო. საფეთქი. განდომები რა იწრებს და ჩემ. დარჩენილია 4 წუთი. 4 წუთი იქამდე ვიდრე ახალი ფურცელი გადაიშლება თეატრის ცხოვრებაში ჩვენ ცხოვრებაში მსახიობების და ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში ვინც ამ თეატრთან ასე თუ ისე კავშირში არის ეს დიდი დღეა პირველი ზარიც დაირეკა მეგობრებო, ერთი საინტერესო არხი მინდა გირჩიოთ. არხს ქვია მეთოდი. აი ხა, ამანაც და PNG. ჯიგარსონ აკეთებს ანიმეებზე, კონტენტს და ფილმებზე, რა თქმა უნდა, იუმორისტულ ჭულში. ასე რომ შეგვიძლია გადავიდეთ. შევამოწმოთ, კაჩრომა დაუფასოთ, დაულაიქოთ და ვაფშე თუ გადასხებთ გამოწერასაც. აი ეს ყველაფერი თქვენი იქნება. გაუგზავნეთ ეს შეიმ მესიჯიათ მეგობარს და ბედნიერება შაბათ 3 საათზე გეწევათ. კარი ღია დატოვეთ. აი კიდე ერთხელ მეთოდი. მეთოდი იმისა რომ იყო ბედნიერი. არ იცია ბაჭო. ოჩა გაიცია. დავიდა. ესეც დავკეცეთ პირველი პერფორმანსი შემდეგი გაჩერება აეროპორტი აი ნანატრი ჟამიც წელიწად ნახევარი არ ყოფილა აეროპორტში კაი კარტელი იყო კაი რუსული აქვს ძალიან აქ ძალიან კაი რუსული აქვს გამომცხადებლებს მოკლედ წელიწად ნახევარი აეროპორტში არ ყოფილა ეხა მივხვდი რომ ბოლოს როდესაც აეროპორტში ვიყავი ჩინეთში გავფრინდი შინეთის ვლოგები შეგიძლიათ ნახოთ პლეილისტში. ამ დროს აკეთებენ ხოლმე ამ ნაბოზრობას. აი აქ შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ მეზარება ამის დასმა და ამიტომ შეგიძლიათ პლეილისტში გადახვიდეთ ვლოგების ქვემოთ და ნუ მაწყვეტინებ ბლად. შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ ნახე განადამაცდის ეს კეთილ ძაღლი ეს. მოკლედ გადადით და ნახეთ ჩინეთის ვლოგები, ხო და იმის მერე პირველად მივფრინა. აქედან სტამბულში, სტამბულიდან ანტალიაში, მერე ვიღაცა კვერცხიდან ხვდება იქ.
ტრაფარეთით. Და წამიყვანს მერე იმაში, რა ქვია, სასტუმროში. Мере იქნება ყველაფერი კარგად. Сами დღე გეგმავრო ზღნერივით ვეგდო პლაჟზე. Кверцхи ва рейсе онда гадамждариყავი და მაგის მაგივრად გამოვედი ვაფშე სხვაგანში. Ანუ ბაგაჟი ნაშუაშია მე დაეძინებაჩ. ბარგი სასაღებად გამოვედი და არა დამჭირდება მეორე რეისი. მე მგონი დამენძრა. გადავჭი. ვინც მარკეტილი ბიძია შეხვდა და მითხრა მარჯულ გააჯუშილო და დაი ბიძია მე შეუთხარე. უფალ მაგაგაძლიერო ბიძია თქვი. Да, там вот его говорит. Я хотел до часа до 15 минут крена, мере манханит где 1 час, мере цхенебит 80 минут, мере цурвит 28 минут, мере хохвит 12 да чавахца. ჩამოახცე და აი ესეთი რაღაცნაირი მანქანის მიყვარ სახში. ჯერჯერა ტრაფარეტი გიორგი ვარდოსანიძე ყველაზე ლამაზი კაცი სამყაროში ესე წერა და მივედი მეუთხარი აკლია მანდ კიდე ყველაზე ნიჭიერი ყველაზე თქო და ო სორიო და წამომიყვანა ამ რაღაცნაირი ხეში ამოვლებულ მანქანაში და საათში ხედეთ რა დედაბოტნული საათია. Да чаги, чаги. Ай, ихла ეს მე დამაბრუნებს 90-იანების სამზარეულოში, სადაც ესე ნაბოზრები რო ეგიდა, ესე რო შედიხარ სახით და ეს ძუპაკი ბიესენ. ეს ძუპაკი ხალხი ბიესენ. ეს დათუები ანიგნიდან ახეს. ეს ოდნავ ლამაზი კაცი, ეს ოდნავ თხელი კაცი, შეხედრენერია. ჟურნალისტ ყდაზე ჟურნალისტ ყდისთვის რა ძინავ შეხედე ეგეთი ფოტო არი ხო იცი ავეჯის სახლებზე ავეჯის სახლის რეკლამებში რა ხო როგორ უყურებს ეს ნეის პერსონაჟი ვით ფილმი кайღო ძიმი მუსიკა და არის სამოტივაციო და რა მოტივაციო ჩაუ ბრავო ლამაზო კაკია წყალი კაკია წყალი სეზონს დედა არ ყავს იმიტომ რომ ვაფშე цаრიელია ყველაფერი. ვაფშე დაბრედილია რა, ანუ არაფერი არ ხდება. ანუ ბათუმში 100-ჯერ უფრო მეტი ხალხია ეხა სიტყვაზე ვიდრე აქ ჩამოსული. მკვდარია, ძირითადად დამსვენებლები არიან აქაურები, თურქები არიან ძირითადად, ასე რომ არ ჭიბიძდეც ხდება რა. ლევანი ამბობდა რომ ზღვა აქეთ ვერ იქნებაო და მე ვთქარ იქნება თქო და სადღაცა ვარ. აუ აქ ზღვა. უუ თავგადასავლები. აღალი თავგადასავლებია რა. ამ სანამზე ჩაიდა. ანუ ზე სადაც ჩადის ზღვა ხო იქ უნდა იყოს. არის მე მგონი გონიოში გავიშიძეთ მოკლეზე და არ არის კარგი ნიშანი. იმედია შემდეგი აი ხა რა დავაწკაპუნებთიც იქნება ზღვაზე ვდგავართ პლაჟზე ამაყად. არა, თესლები აღმოჩდით, გამოვედით ზღვაზე. რა ხილაზე მსავსის ტიპი ნახე მალა დეცმა. რა ხარ ნაპორი გაქ. ვა, ესეც ინდოეთის ოკეანე ძალიან ასწორებს. სუმე ინდოდა ინდოეთის ოკეანე მე ნახა. გეოგრაფია წერტილიჯი. მაშველი, თავად საშველი, კაცი იხჩობა. იხჩობა ვინმე მუშველეთ. უშველეთ ვინმე? ეს მაშველი რო ყარ. კაცი იხჩობა, კაცი. ვინმე მუშველეთ? ვინმე მწურვა ვინციცით? მშველეთ თქო.
არა მგონი 4-ზე იყოს გაცული მაინც და მაინც ზეკანაობს შიქხვერში გინდა შემიხედო მაშველი გადაგარჩიე ქალბატონო ქალბატონო არ ნერვიულოთ გადაგარჩიე ვინმე მოშველი ქალბატონო მე რაიკე მარცალ გეუნები სანამ ეს მაშველი გადაწყვეს რომ ინვესტორს ხელს 4 კაც თაობა დაიხჯოა I'll find you, keyboard Charles. I'll find you, keyboard Charles, and I destroy you. Because it is my sea. It is in the ocean. კათხრებზე ვიყავით ადრე რა ჩამოსული და სადღაც იქით 300 მეტრში ის ვიპოვეთ ჯინის რამპა რა და გაუსვი ხელი დამესვარა თუმცა პროსტა უნდა გაგეღო და გაიღებოდა და გამოვიდა რა და სტრანი ჯინი იყო ანუ არჩიე ორი ოფცია მაქვს მარტო რა არჩიო ფენომენალური მეხსიერება გინდა კონდესო თუ გიგანტურიო რა გიგანტური რა რომელი არჩიე? არ მახსოვს. მეგობრებო, ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ ხა ჩვენ ვიყოფებით ისტორიულ ადგილას და ყველაზე მთავარი ისაა, რომ ალფრედ ალანია, რომლის სახელობისაც არის ალანია და ვის გარშემოც აშენდა ალანია, ჩვენს უკან განისვენებს. კამერას გთხოვ დავაფიქსიროთ ჩუმად. უნიკალური კაცი ალფრედ ალანია, იმიტომ რომ დედამისმა და მამამისმა ჯერ კიდე ჩასახვამდე თქვეს მასზე უარი. მაგრამ ის გადარჩა და მისი სახელობის ქალაქიც კი დაარსეს. იცნობდეთ და გიყვარდეთ ალფრედ ალანია. ჩემდეგი გადასვლა კაბადოკიაა თქო. ხოდა ეხა გავიღვიძეთ და ნახე სად გავიღვიძეთ ხო? ჰოლა ლა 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 ე ბიჭო დამეცაი დე დამოწყრუ დავეცა ბიჭო კაცი გოგიზედა ოსეფა მინდა რომ კამერა და გამომყევი არ ვიცი აქ რა ხდება რატო იკრიბება ეს ხალხი რაღაცა ხდება რა ხდება მეგობრებო რამე ხდება რაღაცა დაბნეული მეჩვენებით ყველანი რატომ რას უყურებთ
ხე აი რატო არია შეკრა რა კარგი დრიფტავს არა მე შეკითხება ვაუ ვაუ ძალიან საინტერესო დრიფტავს ნიგო ჩაბადი ჩემი დიდი ბაბუა მომიკითხეთ ბებიაც მე და ალბათობა რა ხელა იმის არ შეხვდებია იმედი არც ისე პატარა დე დავატირე -700 გრადუსია ოღონდ მართლა ძალიან ძალიან ცივა გახეთ გეგნა გახეთ